კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი კახაბერ გორძაია საგანმანათლებლო სააგენტოს მართვალ დირექტორს ჰერმან დე კრუს შეხვდა. მხარებმა ორმაგი დიპლომის გაცემის შესაძლებლობაზე იმსჯელეს, რაც კესეუ სტუდენტებს საშუალებას მისცემს გაერთიანებული სამეფოს კონკრეტული უნივერსიტეტისა და კესეუს ორმაგი ხარისხით და დიპლომი მიიღონ. კესეუს რექტორის თქმით, აღნიშნული შემოთავაზება პირველ ეტაპზე ბიზნესის ადმინისტრირების ინგლისურენოვან საბაკალავრო საგანმანათლებლო პროგრამაზე დაინერგება. აღსანიშნავია, რომ BTEC-ის მიერ შემოთავაზებული ამ ბიზნეს მოდელის სარგებლობა, როგორც ქართველ, ასევე საერთაშორისო სტუდენტებსაც შეეძლებათ. ჰერმან დე კრუსმა ინტერესი გამოხატა კესეუს მედიცინის ფაკულტეტის ინგლისურენოვანი საგანმანათლებლო პროგრამების მიმართაც. შეხვედრის დასკვნით ნაწილში მხარეებმა თანამშრომლობის უახლოესი გეგმები დასახეს. კახაბერ კორძაიამ სტუმარს უნივერსიტეტისგან სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. ჩვენ მიმჯერათ ამერად შესაძლებელია, რომ ჩვენმა უნივერსიტეტმა გასცეს ინგლისური აკრედიტებული უმაღლესის დიპლომი ჩვენთან და ინტერესი ძალიან დიდია ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თუ ასეთი ტიპის საშუალება საქართველოში იქნება, მაშინ ეს მომგებიანი იქნება არა მარტო ქართველებისთვის, არამედ მეზობელი აზერბაიჯანის და სომხებისათვის და ასევე სტუდენტები, რომლებიც ჩამოდიან დღეს ინდოელები და სწავლობენ ჩვენ ბიზნეს ადმინისტრირების პროგრამაზე, თუ ეს ბიზნეს ადმინისტრირების პროგრამა აკრედიტებული იქნება გაერთიანებულ სამეფოში და მათ პირდაპირ ინგლისურ დიპლომს მიცემთ, რა თქმა უნდა, მათი ინტერესიც გაიზრდება